ჩვენ კეთერში ვბრუნდებით სტუმრებთან ერთად და ნაპოვნიანი კოფიროსმანის სავარაუდო საფლავი. საფლავის ქვას კუკიის სასაფლაოზე ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე პირველი არხის ჟურნალისტმა მაია რამიშვილმა მიაკვლია. მოგესალმებით პროექტში. ასევე ჩვენი სტუმარია ისტორიკოსი და უკვე კომისიის თავმჯდომარე ბატონი ზაზა აბაშიძე. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამ საკითხმა. რა თქმა უნდა, ეს დიდი ინტერესი საგანია ნიკოფიროსმანი თავისთავად და უნდა დავიწყოთ თავიდან. როგორ მიაკვლიეთ? შეიძლება აღმოჩენა არც დავარქვათ, იმიტომ რომ ეს არის აღმოჩენა, ეს არის უფრო მიგნება ალბათ. და ამოიკითხეთ ის წარწერა, რომელიც ქვას აქვს. ღმერთო შეიწყალე უფალო ნიკავა. დილამშვიდობი, სამომ მივესალმა. მოკაცრავად, მე უნდა ჩავერე, მაგრამ და სანამ ილაპარაკე, იმიტომ რომ ეს არის ზახის აღმოჩენას, არც თქვენ, შეიძლება ჯერ არ არის აღმოჩენა, მაგრამ თუ გაცხადდა რომ ეს არის ნამდვილად ნიკოფიროსმანის საფლავი, ეს იქნება აღმოჩენა. ხო, საუკუნის აღმოჩენა შეიძლება დავარქვათ. ხო, არა, მე გაურბი ვარ ამ სიტყვას, მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. იცით რა, მე მინდა თავიდან დავიწყო, უბრალოდ ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ კუკიაზე დაკრძალულია ჩემი მშობლები და მის გვერდით, საფლავის გვერდით შევამჩნიე ქვა, რომელსაც ჰქონდა ზემოდან ფიგურა მამაკაცის და წარწერა შეიწყალე უფალო ნიკალა. ამის შემდეგ უბრალოდ მე დაურეკე ზაზას, ზაზა აბაშიძეს ისტორიკოს, ვთხოვე მკვლევარებს და სპეციალისტებს, რომ გვენახა უბრალოდ დავინტერესდი ამ ქვით და კითხე მათ, იყო თუ არა საინტერესო ეს ქვა და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყო ეს ყველაფერი. უბრალოდ არ შეიძლება იმის მტკიცება, რომ ეს ქვა ეკუთვნის ფიროსმანს და არ შეიძლება იმის უარყოფა ჯერჯერობით, იმიტომ რომ არსებობს არგუმენტები იმისა, რომ თუ ეს არის ვარაუდი, რომ შეიძლება ის იყოს ნიკალას საფლავის ქვა, მას აქვს რაღაც არგუმენტები, იმიტომ რომ ეს არის კუკიის სასაფლაო, ის არის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია და მასზე არის წარწერა შეიწყალე უფალო ნიკალა. მაგრამ თუ თქვათ მიუდგებით კრიტიკულად, აქაც არსებობს არგუმენტები. ქვის საფლავის ქვის ზომა არის პატარა და ხშირად ამბობენ ხოლმე ქვის სპეციალისტები, რომ ქვის სიგრძე იმეორებს მიცვალებულის სიმაღლეს, მაშინ ეს უნდა ეკუთვნოდეს ბავშვს, მაგრამ აქაც ისმის კითხვა, რატომ მაშინ თუ ეს ბავშვის საფლავია, რატომ არის მამაკაცის ფიგურა? მოკლედ, არაფრის მტკიცება არ შეიძლება, უბრალოდ ქვა შესწავლას იმსახურებს, იმიტომ რომ ქვა ნახევრად არის მიწაში და შეიძლება მასზე არსებობს კიდეც რაიმე წარწერა. ამიტომ, როდესაც შეისწავლიან ქვას, ან გამოირიცხება, ან დადასტურდება. თუ დადასტურდება, სასიხარულოა, რა თქმა უნდა, და თუ გამოირიცხება, მე აქ შემიძლია ვთქვა, რომ თუ გამოირიცხება, რა მოხდა ამით? მოხდა ის, რომ 20 წლის განმავლობაში, რასაც ითხოვდნენ მკვლევარები, რომ მოგვაქციეთ ყურადღება, არსებობს რაღაც სავარაუდო საფლავი მინიშნებები, შეიქმნა კომისია, სადაც გაერთიანდა ყველა მკვლევარი და გაგრძელდება მუშაობა როგორც კუკიაზე, ისე პეტრე პავლეს საფლავზე. და არ შემოიფარგლება მხოლოდ ამ ერთი კვლევით და ამ ერთი ქვის. მე უბრალოდ მინდა მადლობა უთხრა ყველას, ვინც ეძებდა საფლავს, ვინც ეძებს და ვინც კვლავ გააგრძელებს ძებნას, იმიტომ რომ მე არ ვერაფრით ვერ ვიტყვი, ვერაფრით, მე უბრალოდ ვამბობ, რომ საფლავი სხვა იმსახურებდა ყურადღებას. ჯერ მხოლოდ ეს შეგვიძლია ვთქვათ. და არგუმენტებზე საუბრობდით, რომელიც განაპირობებს იმას, რომ აუცილებლად უნდა ჩაუტარდეს კვლევა ამ ქვას. არსებობს რამდენიმე ვერსია, ყველაზე ცნობილი ვერსიები, სად შეიძლება იყოს ნიკოფიროსმანის საფლავი. მაინც კონკრეტულად რა დეტალურად რა არგუმენტები გვაძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ ეს შეიძლება იყოს ნიკოფიროსმანის საფლავი და შეიძლება ვიყოთ უკვე საუკუნის აღმოჩენის წინაშე? არის მოგონებების ნაწილი, რომლებიც რომელთა ავტორები აფიქსირებენ, რომ ნიკოფიროსმანი დაიგზალა პეტრე პავლეს სასაფლაოზე. კერძოდ კი ეს არის ჩაჩანიძეების ოჯახის მონათხრობი და იქაც უნდა ჩატარებულიყო თავის დროზე კვლევა, მაგრამ სამწუხაროდ არ ჩატარდა და ეხლა ჩატარდება თუ დღევანდელი აი ეს ქვა არ აღმოჩნდება ნიკოფიროსმანის, გაგრძელდება მუშაობა, როგორც მაიამ თქვა. და კომისია და მინისტრმა ჩვენ ამის გარანტია მოგცა, რომ არ შეჩერდება მხოლოდ ამითი, თუ პირველი ეტაპი დამთავრდა ჩვენთვის, ასე ვთქვათ, კვლავ გაურკვევლად. მეორე ვერსია, რომელიც ჩემი აზრით უფრო სანდოა, ეს არის კუკიის სასაფლაო. იმიტომ რომ არის ცნობა, რომ ის წაიყვანეს მიხეილის ავადმყოფოში, იქ გარდაიცვალა და ვინმე
უპატრონო ადამიანი იქ გარდაცვლილი შემდეგ წაასვენეს კუკიის სასაფლაოზე. ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ მიხეილის ავადმყოფო, ანუ დღევანდელ აღმაშენებლის პროსპექტზე მიხაილოს რო ეძახიან, მიხეილის ავადმყოფო უფრო ახლოს იყო რასაკვირველია კუკიასთან, ვიდრე პეტრე პავლეს სასაფლაოსთან. პეტრე პავლეს სასაფლაოზე წასვენება ცოტა რთულია. მithumetes იმ პირობებში, როდესაც პატრონი არ ყავს და ჭირის უფალი არ ყავს გარდაცვლილს. ახერხა გამომდინარე ამ ვერსიიდან, მე მაინც კუკის ვერსიას მემხრობი, თუმცა არ გამოვრიცხავ რასაკვირველია იმ მეორე პეტრე პავლესაც, პეტრე პავლეს სასაფლაოსაც გვაჩვენებს კვლევა. იმიტომ მათ შეიქმნა კომისია, რომ ჯერ ქვა შევისწავლოთ, არის თუ არა კიდევ რაიმე სხვა წარწერა, თქვათ ან წლის მინიშნება, ან გვარი. შემდეგ უკვე თუ ეს არ არის, მაშინ უკვე უნდა საფლავის შევისწავლოთ. ანუ ხლა არის უკვე იმის საშუალებები, რომ რაღაც ხიბების საშუალებით ვნახოთ რა არის ამ მიწის ქვეშ. თუ იქ აღმოჩნდა, რომ ეს არის დასრული ადამიანის გვამი, ნეშტი, მაშინ ალბათ საჭირო გახდება უკვე ექსგუმაცია და მისი დის, რომელიც დაგზელულია მირზაანში, ნუ მასთან ამ დნმ-ის საშუალებით იქნება თუ არა თანხმედრა. იქნება თუ არა თანხმედრა. ასევე იყო კითხვა იმასთან დაკავშირებით, საიდან საფლავის ქვა, მაშინ როცა ვიცით, რომ იგივე მიხეილ საავადმყოფოში ნიკო ფიროსმანს არ ყავდა ჭირის უფალი იმისთვის, რომ ის გადაესვენებინათ, ვის შეიძლება და ქვა გაეკეთებინა, მაგრამ ასევე როგორც ვთქვი, არსებობს პასუხებიც ამაზეც, შეიძლება ვიპოვოთ. აქაც არსებობს არგუმენტები, ვთქვათ, ვის შეიძლება და გაეკეთებინა, ვთქვათ ეს ქვა. ფიროსმანი იყო მღებავთა ამქარის წევრი და ამქარის წესდების თანახმად შეიძლებოდა რომ თქვათ ამქარის წევრებს მისთვის ეს ქვა გაეკეთებინათ, ან მედუქნებს, მისთვისაც ფიროსმანი უფასოდ ყოველგვარი გასამჯელოს გარეშე ხატავდა. არ აი ძალიან ბევრი ეჭვია, ძალიან კეთილკაც ხო, თუნდაც ძალიან ბევრი ეჭვია. ამიტომ არის არგუმენტები რომ ეს შეიძლება იყოს და არის ასევე არგუმენტები რომ ეს არ შეიძლება იყოს. ჩემთვის პირადად აი ყველაზე ესეთი მყარი არგუმენტი რომ შეიძლება იყოს არის ჩან წარწერა ქვაზე, რომ თუ არ აღმოჩნდა სხვა წარწერა მეორე მხარეს, სადაც ასო ე იკითხება უკვე, მაგრამ მე არ მქონდა უფლება და არც არავის რომ ჩვენი გათხრით სამუშაოები ჩაგვეტარებინა, რა უფლება გვაქვს ამის ოფიციალურად უნდა იყოს ამაზე წერილი. აი დღეს კომისიის ფაზის გარდა კიდევ იკითხება, კიდევ იკითხება რაღაც ერთი ასო, მაგრამ საფლავის ქვა თვითონ მიწაშია ნახევრად, ამიტომ იქ შეიძლება იყოს რაიმე ჩანაწერი. ხო, ეს ერთი წარწერა და მეორე არის ის არგუმენტი რომ საფლავის ქვა არის პატარა და ის შეიძლება იყოს. თუმცა ამასაც აბათილებს უკვე ზედ გამოსახული, კი, იმიტომ რომ ჩვენ გუშინ ნახეთ ძალიან ბევრი, ის არის სტანდარტული და ყველა ის ნახეთ გუშინ ძალიან ბევრი საფლავის ქვა და თითქმის ყველა საფლავის ქვაზე რომლის ქვეშ ლოდის ქვეშ არის დაგძალული ბავშვი, იქ ყველგან წერია ან ის რომ ის არის ჩვილი, ან არის ყრმა, ან ზემოდან არის გამოსახული ბავშვი. აქ არის დასრული ადამიანის, ასე ვთქვათ, ანუ ზომასა და ნახატ შორის არის 10 დენა, ეს უკვე კითხვის ნიშნებს რა თქმა უნდა ბადებს. ამიტომ არის ყველაფერი ეს. რა შეიძლება კომისიის მუშაობას, როდის შეიკრიბება პირველად კომისია და ის ქმედითი ნაბიჯები, როდის იგეგმება უკვე ქვის კვლევა იმ მიწის შემოწლა? გუშინ წინ როდესაც უკვე რაღაც სიმრავლე ხალხისა ავედით კუკის სასაფლაოზე, სადაც მობრძანდა კულტურის მინისტრი, მაშინ მე გადაწყდა რომ შექმნილიყო კომისია და გუშინ უკვე შეიქმნა ეს კომისია საღამოს. დღეს არის პირველი ხდობა ამ კომისიის, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას სწორედ ქვის შესწავლაზე, ანუ პირველ ეტაპზე კვლევის. კომისიაში ნუ უკვე ძალიან ოპერატიულად შეიქმნა, კულტურის მინისტრი გვაძლევს იმის პირობას, რომ თუ მე როგორც უკვე ვთქვი, ეს არ აღმოჩნდა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფიროსმანის საფლავია, თუ არ აღმოჩნდა ფიროსმანის საფლავი, გაგრძელდება კვლევა თვით კუკის სასაფლაოზე სხვა ადგილებში, იმიტომ რომ არის კიდევ ვერსიები და გაგრძელდება პეტრე პავლეზე. ბოლოს და ბოლოს მივაღწევთ, რაღაც გავარღვევთ ამ მოჯადოებულ წერას, რომელიც ვერ
ვერ ქალბატონმა ნელი კობიაშვილმა და ქალბატონმა მანანა ხომერიკმა, რომლებიც იკლებენ ამას წლების განმავლობაში, ვერ გააღწიეს ამ წრეს. ეხლა ეს შესაძლებელი გახდება და კულტურის სამინისტროს ჩენამის პირობას გვაძლევს. კომისიაში შევიდნენ სწორედ ეს ადამიანები, რომლებიც აწარმოებდნენ ამ კლებას წლების განმავლობაში, შევიდნენ ხელოვნებაცოდნები, რომლებიც იკვლევენ ფიროსმანის ხელოვნებას, ადამიანები, რომლებიც მის ბიოგრაფიას იკვლევდნენ და იკვლევენ, არქეოლოგი, ისტორიკოსი, პოეტი, მოკლედ ყველა ის ადამიანი, სპექტრი მისთვის საბოლოოდ შედეგი იქნება მიღწეული. ასე ვთქვათ, ფიროსმანის ფანებიც არიან იქ რაღაც ჭალებში, რომ ვთქვათ, ფიროსმანის მემკვიდრეობის დაცვის საზოგადოების წარმომადგენლები, ყველა ის ადამიანი, ვინც იცის თუ რა არის ფიროსმანი საქართველოსთვის და ცხოვრობს ფიროსმანით და ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ წერტილი დაესვას აი ამ კვლევას. მოკლედ დავდგათ სამოვარი და ვისაუბროთ ხელოვნებაზე. აქედან შემიძლია გითხრათ, რომ რა მოხდა კარგი ამ ყველაფრით? მოხდა ის, რომ ერთი კვირა თუ ეს ქვა ნამდვილად ეკუთვნის ფიროსმანს, ეს ძალიან კარგია და მართლაც იქნება ამ საუკუნისთვის სასიხარულო ამბავი. თუ არა, ჩვენ ვისაუბრეთ ერთი კვირა ფიროსმანის შესახებ, ეს მეორე, და მესამე შეიქმნა კომისია, რომელსაც 20 წელი ითხოვდნენ, როგორც მერიისგან, ასევე კულტურის სამინისტროსგან. და კულტურის მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას კომისია და არა მხოლოდ ამ ქვით, ყველა ის მინიშნება, სადაც არის და კვლევარები, სადაც თქვათ ითხოვენ შემოწმებას, ეს ყველაფერი შემოწმდეს. ეს არის დადებითი ჯერჯერობით, რაც გვაქვს. ხვალ და ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, მადლობა ამ ყველაფრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ისტორიკოსი და კომისიის თავმჯდომარე ბატონი ზაზააბაშიძე და საპირველი არქივ ჟურნალისტი მაია რამიშვილი, რომელმაც შეიძლება ითქვას ნამდვილად ისტორიული აღმოჩენის დასაბამი დაიწყო და შეიძლება ისაფლავი, რომელიც აღმოჩენილია და შეიძლება ასავარაუდროა იყოს ნიკო ფიროსმანის. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. შორეკლამამდე ნახოთ, რეკლამის შემდეგ დაკიბრუნდებით.